დაგიდევართ საკითხი, რომელიც პრემიერის თურქეთში ვიზიტის ას განიხილებოდა უახლოეს მომავალში. თურქულ მხარეს რამდენიმე პატიმარი გადაეცემა, რომლებიც სასჯელს საქართველოს სიხეებში იხდიან. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა განაცხადა. მინისტრის თქმით, ამ საკითხს საქართველოს მთავრობა თურქეთში პრემიერ მინისტრის ვიზიტამდე უნდა აღყოფილიყო. კერა შენებინეს და შემდგომ დაიჭირეს ეს საუბედუროდ ჩვენ ესეთი გვერდგო მემკვიდრეობა რომ იყო შემთხვევები ესეთი წინა ხელისუფლების შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ ამ საკითხს ძალიან სერიოზულად და აუცილებლად გადავწყვეტ ჩვენ განვიხილეთ მჟავრდებულების საკითხი. შეიძლება მოხდეს ზოგიერთი მათგანის გათავისუფლება ან ექსტრადიცია, თუმცა საუბარი კონკრეტულ პატიმრებზე არ ყოფილა. ამიტომ ამ კონკრეტული საქმის შესახებ ვერ გიპასუხებთ. ეს გულისხმობს არა პატიმრების გაცვლას, არამედ საქართველოში თურქი პატიმრები, ვინც არიან მჟავრდებულები, თუ კი ჩაითვლება ეს საფუძვლიანად, ისინი გადაეცნენ თურქეთის მხარეს, რათა დარჩენილი სასჯელი მოიხადონ თურქეთში. და პირიქით თურქეთის მხარეს, თუ კი ჩვენ მოვითხოვთ, ექნება საშუალება გადმოგვცეს ჩვენი ქართველი მჟავრდებულები.